პროგრამა პიკისაათი. პიკისაათი. ჩვენ სტიქიურ მოვლენთან დაკავშირებით ახლა გვინდა თქვენთან ერთად საუბარი იმ საინტერესო დეტალებზე, რაც სტიქიას გადაურჩა. ძალიან ხშირად ჩვენ სოციალურ ქსელში ფოტოებზე ვნახულობთ ხოლმე ნივთებს, რომლებიც ადამიანებმა გადაარჩინეს და ხშირ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს ერთი შეხედვით უმნიშვნელო ვიღაცისთვის, მაგრამ გააჩნია იმის ოჯახს, მის ისტორიას ძალიან მნიშვნელოვანი მეორეს ფიქრები. ოღონდ ამაზე საუბარს დავიწყებთ უფრო ფართოდ და შორიდან, რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ ის ლაბორატორია, რომელიც მდებარეობდა ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ზუსტ და საბუნების მეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტის სასწავლო ჰიდრომეტეოროლოგიური ლაბორატორია. ორი შენობა იყო, ერთი მთლიანად ჩაიტანა და განადგურდა და მეორე ნაწილობრივ გადარჩა. და როდესაც გუშინ წინ თუ არ ვწდები, თუ კვირას იყო თუ შაბათს, ეკაშე მახსენებს დალახაძე, თვითონ იყო იქ და ნათვალიერებდა ამ ყველაფერს და ამზადებდა სიუჟეტს. სწორედ აი შინდელი მისი მიერ მომზადებული ჩანაწერი უნდა მოგასმენინოთ, როგორ გადაარჩინეს ძალიან საინტერესო და უნიკალური ატლასი. სტუდენტებმა ტალახიდან ამუქექეს, გაწმინდეს და გულში ჩახუტებულს რუდუნებით დაატარებდნენ. აქეთ იგი ძალიან გახარებულები იყვნენ იმით, რომ რაღაც მნიშვნელოვანი ერთი ნივთი მაინც გადაარჩინეს. თუმცა რა თქმა უნდა შეძლეს და ძალიან ბევრი ნივთი გადაარჩინეს მათ და ამ ნივთებს უკვე განსაკუთრებული დატვირთვა მიენიჭა, იმიტომ რომ ეს უკვე აღარ არის ჩვეულებრივი ნივთები, ჩვეულებრივი საყოფაცხოვრებო ნივთები, რადგან ყველას უკვე თავისი ისტორია აქვს. ისტორია და თან გადარჩენილი ნივთები, მათ ისტორიას დაემატა, რომ ისინი სტიქიას გადაურჩნენ, ასე რომ ვთქვათ. და ამის ძალიან ბევრი ფოტო ვრცელდებოდა სოციალურ ქსელში. მოდით ჩვენ ჯერ ჩანაწერს შემოგთავაზებთ და შემდეგ თქვენთან ერთად ვაპირებთ საუბარს, თუ დაგვრჩება ამისი დრო. შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ, დაგვირეკოთ 240-91-92 ან 240-92-92. ასე რომ გთავაზობთ ჩვენ ახლა ჩანაწერს. ეკატალა ხალხის მომზადებულს და ამის შემდეგ ვისაუბროთ პირდაპირ ეთერში. ის რაც სტიქიას გადაურჩა, ასეთი სახელწოდებით. ნანა მეფარეშვილი, ფიზიკური გეოგრაფისა და გარემოს მდგრადი განვითარების მეორე კურსის მაგისტრანტი. დღეს დილითად იყავი. დღეს დილით ჩვენ ვიყავით ბეთანია ახალდაბის მონაკვეთზე, სადაც მეწყერის ძირითადი ნაწილი მოწყდა და თან კიდევ ერთი ფაქტი რაც მინდა აღვნიშნო, სპეციფიკური სუნი, რომელიც იქ იდგა ნაშალი მასალის ჩამოტანის შედეგად. ეს ძალიან დიდ მოქმედ. აი ახლა რა მოგაქვს, რა გადაარჩინე ამ ნანგრევ? სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ამ მეწყერმა ჩვენი უნივერსიტეტის ჰიდრომეტეოროლოგიური ლაბორატორიაც გაანადგურა ეს წიგნებიც და რასაც გადარჩენაც მოახერხეთ, ეს იყო უნიკალური რუკები, რომელიც წლების წინ არის შედგენილი და თუ მოახერხებთ მის შელამაზებას, რესტავრაციას, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მომავალი თაობა კვლავ აქტიურად გამოიყენებს მას, ისევე როგორც ჩვენ ვიყენებდით. მე ვნახე როგორ გამოიყურება ახლა ეს ნამეწყრალი და განადგურებული. აი რომ აღადგენთ, ვერ იმ სურათსაც აღვადგენ და ვიამაყებ ამით. მეც ნამდვილად ვიამაყებთ, გადავიღეთ დღევანდელი სახით რა მდგომარეობაცა და იმედი მაქვს, რომ მოკლეს დროში მოხდება მისი გაწმენა და დაიწყება აღდგენითი სამუშაოები. კვლავ იქნება იქ ჩვენი ლაბორატორია, კვლავ შეძლებენ სტუდენტები დაეუფლონ ცოდნას, სწავლას იმ ტერიტორიაზე და მე ერთად წავიდეთ და გადავიღოთ აღდგენილი სახით. თუმცა ეს შენობა სახურავი ჯერ ასახთელია და მაქვს იმედი, რომ ბევრი წიგნის გადარჩენას კიდე შევძლებ. მეც მაგის იმედი მაქვს. ნანგრევებზე რომ მიდექი და რაღაცა ნახე განსაკუთრებული. ანუ ამ წიგნებში ჩვენ მქონდა ჩადებული ჩვენი წერილი, რომელიც ეხებოდა ლექტორებს და ეს წიგნი როდესაც გადავშალე, აღმოჩნდა, რომ ეს წერილი არის დაუზიანებელი, რომელიც აწერია, რომ ნუ წაიკითხავთ, სინამდვილეში არის, იმიტომ რომ წაიკითხავთ ჩვენს ლექტორებს, ჩვენი სტუდენტების დამოკიდებულება ლექტორების მხრივ, პატარა ხუმრობები, მაგრამ ხუმრობები ძალიან კარგი ფორმატით და ბოლოსში მიწერილი გვაქვს, რომ თვითონ ლექტორი ძალიან გვიყვარს, ისინი ჩვენთვის განსაკუთრებულები და მისაბაძები არიან. დღეს წამოვიღე ის წერილი, შენახული მაქვს და მე როდესაც აღვადგენთ ჩვენს ლაბორატორიას, ისე ვიხსნავდებ საიდანაც დღეს შევძელი მისი უკან დაბრუნება. დაბრუნდით ჩვენ პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, რომ ჩვენ ახლა ვისმენდით ჩანაწერს სწორედ სტიქიის ზონიდან, კონკრეტულად იმ ადგილიდან, საიდანაც გარკვეული ნივთების გადარჩენა, რა თქმა უნდა, შეძლეს და ამ დროისათვისაც ის ოჯახები, რომლებიც დაზარალდნენ, ცდილობენ, რომ გარკვეული ნივთები გამოიყვანონ, გამოიტანონ, გადაარჩინონ და რა თქმა უნდა გამოიყენონ შემდეგ. ეს ფოტოს ხედავთ. კი, ამ დროების განმავლობაში ბევრი ისტორია გავრცელდა და თქვენ თუ რამე გაგახსენებათ ამ მხრივ, რა თქმა უნდა, საინტერესოდ, რომელიც გეჩვენებათ და გაიგეთ, დაგვირეკეთ და მოგვიყვებით 240-91-92 ან 240
Ისე ოდნავ გადაწმენდილი, მაგრამ მაინც ტალახიანი უბის ციგნაყი, რომელსაც
აი გამოვაძრო ვიღაცამ გაწმინდა და იქვე დადო რომ შემდეგ გადაერჩინა მისთვის ძალიან ძვირფასი იყო აი ვხედავთ ჩვენ ამას კადრში ახლა დაფიქრდები და იფიქრებ რომ ამ უბის ციგნაკს რამხელა ისტორია ექნება და მას კიდევ დაემატა ერთი უზარმაზარი ამბავი გისტიქიას გადაურჩა და მის პატრონს დაუბრუნდა ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ასეთი ნივთებზე დაყვანილი ძალიან საინტერესო თითქოს ერთის მხრივ რადროს ნივთებია მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი ამბები რადგანაც ეს ნივთები ატარებენ ძალიან დიდ ისტორიას თავის პატრონებს ყოველთვის გაახსენებენ ამ ყველაფერს ფირი წარმოიდგინე რაღაცა ფირია სიმბოლო გახდა ალბათ მაშინ ძალიან მნიშვნელოვანი იყო 36 კადრიანი იქნება 36 კადრიანი ფირი რომელიც არის გაწმენდილი იქნება მისგან რაღაც კადრები გადარჩენილი იყო ხატების ფოტო იყო კიდე რომელიც ხატები გადაარჩინეს მახსოვს ჯარისკაცები იყვნენ გიგო ჩანდრის ფოტო იყო თუ არ ვცდები ძალიან სენტიმენტალური და გულში ჩამწდომი როგორ ესე სათუთად წმენდნენ სველი ხელსახოცით და ვინახავდნენ რომ გადაერჩინათ ეს ნივთები სტიქიისგან